გიაქ. შენს ქმართან მაქვს რაღაც გასარკვევი. გაიცანით ალბერტ პეი. არავის საჭირო ჩემი წარგება მოთეთან. გასაგებია შენ. ბაბციან რომ ახინჯო არ არაობა. ესენი თუ შენს პაპში დაძვრებიან, ესე იგი გამოდის რომ სამყაროს უკანასკნელი ნაგვები არიან. მე ხარ სამყაროს უკანასკნელი ნაგვები. ჰარი, დია. რაღაც გაზეთში. ჰო. რაღაც სტატია დაიბეჭდა. ჰო. ეს რაღაც გაზეთი კი არა. საკმაოდ კარგი გაზეთია და სტატიაც შესანიშნავია. ასე არ არის მიჭებო. არა, ხორე, მე მაგაზეთს საკუთარად არ ამის ხوار დალე ალბერტ. არა, ის. მე უბრალოდ ჩემი აზრის დასაფიქსირებლად. მოდი და აფიქსირე გაზეთი და ძალიან. რა თქვი? ჩვენ აქ უბრალოდ საქმე გვაქვს რაღაც. რა საქმე? რაღაცას განვიხილავ. რას განვიხილავ? აი ამ დაკომპლექსებულ არარაობას, რომელიც სხვათა შორის თავის საქმეში არასოდეს ვარგოდა? არა. რაღაც განსაკუთრებული საქმე გვაქვს. ასე არ არის, ინსპექტორო. ასე არ არის? ო. გამარჯობა, ბატონო ინსპექტორო. ჰეი, გამარჯობა. ელუპეამ ნაგვებში წერით, ხა? არა, არა, ალბერტ. მე ვერ უბრალოდი, უკომენტარო, თამის მეთ კომენტარი ალბერტ. კარგი, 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 აგარ ხარ თამიშებში. ჰარი. მოკვა არაფერი წმინდა აღარ შეგჭა. წმინდა, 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 როგორც კი თქვენ ავტორიტეტებს გეხებათ საქმე. ეგრევე სიწმინდეზე იწყებ ხოლმე ლაპარაკს. ორ სიტყვას გეტყვი ალბერტ. შურს შეგბოღმიანო. იმიტომ რომ შენ უკვე აღარ ხარ ჯალათი, აი მე ისევ ჯალათი ვარ. შენ? და როგორ? კარგი! და ვისრე შენი აზრი და წადიებია. ო! სიდი! ვერც ისე გამჩნიე მეგობარო. ისე ისეთი მეწუწუნად დარჩილე და სანდო. ო! ო! ალბათ. და! და! ჰარი. ცირცა შენზე ვფიქრობ. დიახ. ჩვენი პირველი ერთობლივი სიკვდილი დასჯა მახსენდება. დახსოვს ის ფრანგი ანარქისტი. ბუნდონად. აი მე კი ძალიან კარგად მახსოვს. მახსოვს რამე, რომელიც მისთვის უკანასკნელი იყო. პირდაპირ თვალებში ჩავყურებდი მთელი რამე. როდესაც ეკლესიის ზარი დარეკავდა, პირველ ზარზე ერთ თითს მოხრიდა, მეორე ზარზე მეორე თითს და ასე მერვე ზარამდე. რადგან 8 საათი მისი აღსასრულის დრო იყო. სხვათა შორის, ეს ფრანგი ანარქისტი საიუველირო მაღაზიის გაკურდვის დროს კაცი შეპოვა და ამისთვის იყო დაკავებული. მე თუ კითხავ, სულელური დანაშაულია. აი როდესაც მერვე თითი მოხარა. საჩვენებელი თითი ჯერ სამხარე თავის გერმიშო. შემდეგ გამიხიმა. და ეს თითი ზეცისკენ მიაპრო. აი სწორედ მაშინ გავიფიქრე. არი, რა. რომ ამ სასოწარკვეთილი ფრანგის ზეცისკენ გაშველილ თითში უფრო მეტი ღირსება იყო, ვიდრე შენში. არი. გოგორი არარაობა ჯალათიც იყავი. ესეთი არარაობა პაბი და მე მშვენიერი პაბი მაქვს. და შეიძლება ითქვას, რომ როგორც ჯალათი შენზე უკეთესი ვარ. ასე არ არის ბიჭო. აი ამ ფუტით
ამ ბაპტით და ამ საზის გარე სიფათით ეწოდება ყველა სიკვდილ ნიშნილი, რომელიც ეშაფორზე შეთანხმდა იყო. წარმოიდგინეთ, ადამიანი მიდის სიკვდილის შესაძლებლად. მას უნდა რომ დიდებულად შეხვდეს სიკვდილს და რასხედავს, ფიქრობს რომ რატომ უნდა მომკლას აი ამ ცირკის კლოუნმა. ცნაურია მე რატო არ მომიქო. შენ რატომ უნდა მოეთხოვეთ? ვარსკვლავი ხარ თუ რა? ვარსკვლავია, ვარსკვლავი, ვარსკვლავი. ჰარი შენ ერთი ერთი ნაცისტი გერმანელიც კი არ დაგიშჯია. ხო, იმიტომ რომ მე ფაგანი ხარ. დიდი დოგი, ერთი პირი გასული ვიყავი. ერთი პირი კი არა, მთელი ომი სადაც შენ ძვალი იმალებოდი. როგორი შემოვიცი ხა? ისეთად გარჩი. ძალიან მეწოდება ელისი შენი ატანა რომ იწევს. იმიტომ რომ ჩემი ელისი ყოველთვის მოგზონდა შენ. მე გინდოდა ჩემი ელისი. ბაპატია შენმა ქმარმა დაიწყო. მელისი არასოდეს არ მინდოდა. ე მე უბრალოდ თვლიდი რომ ის ძალიან სასიამოვნო ქალია. დაგი! საკმარისია. შეიძლება მე არ ჩამომიხრია ასეთი ფაშისტი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი თავი არ ხარს. აი შენი თავი კიდე ხარს. აკუთებულია სიკვდილის სუნიასთვის. რაღაც იტალია კიდე ზეკა. ჩემი გორდია, კითხე ამა. კითხე ნებისმიერს, მე მიდი კითხე. ესე. მოდი. მოდი, მოდი. რისი სუნი აქვს? დეკოლონი. შემდეგი